მშვიდობისა. ეს არის გადაცემა შეუზღუდავი სულსამეკი თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის მოხალისე მარი მალაყმაძე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სოფლკალო ადამიანებზე ბათუმში. შევსებით გავარკვევთ, რა საკითხს მთავრობა მიუსაფარ ადამიანების დასახმარებლად. რატომ არ აშენა თავშესაფარი ბათუმში და რა აქციას გეგმავენ სტუდენტები. გადაცემა მზადდება თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის პროექტის ფარგლებში, ახალგაზრდებში დემოკრატიული იდეების პოპულარიზაცია. პროექტი ხორციელდება დემოკრატიის მხარდამჭერი ნაციონალური ფონდის მხარდაჭერით. თავდაპირველად ჩვენი სტუმრებია მერიის ჯანმრთელობისა და სოციალური სამსახურის უფროსის მოადგილე ბატონი გოჩა ჯიბლაძე და აგრეთვე შეუთავის უნივერსიტეტის სტუდენტი მჟავანაძე. თქვენ კი მაყურებელს გაქვთ შესაძლებლობა დააფიქსიროთ თქვენი აზრი Facebook-ის გვერდზე თავისუფალ ჟურნალისტთა სახელი ან Skype-ის საშუალებით ბათუმი პრესკაფე წერტილი ბათუმი. აგრეთვე თქვენ ეკრანზე ხედავთ ფოტოს, რომელიც გადაღებულია აქციის მსვლელობის დროს სტუდენტების მიერ. მას შესაძლოა და პირველი კითხვა მაქვს შენთან ედო. მე ვიცი შეხარ საფრთხებული აქციის ორგანიზატორი. შეგვიძლია ესაუბროთ ამ აქციის შესახებ, რას გეგმავთ და როგორ აპირებთ ამის განხორციელებას? ეს საფრთხებული აქცია პოლიტიკურად მატარებს ფარგლებში სამყარო და სამყარო ხალხის მოსწავლე საჯარო დასაწყალი. მაგრამ ხალხის დასაწყალს ყოველ წელიწადს ვიმოვლები არამხოლოდ შეეხება და ყოველდღიურად ახალგაზრდების შემდეგ მერია დაუწყოს ავტობუსს და ყველაფერს ვარიგებთ მიკროფონში. და რამე ხანი ახლა ჩასწრე ამ აქტივობაში? ყველაფერში ვაკეთებთ ამ აქტივობას სტუდენტები. და რამდენად ადამიანი ღებულობს ამ აქციაში მონაწილეობას? შეშულა აქციაში მონაწილეობა დაახლოებით 50 ადამიანია, რაც შეეხება გადაცემის შეგროვებას. Ανακοίνωση Τσέχοβο, ჩემი სამეგობრო, დაახლოებით სტუდენტები დაახლოებით მერიის გამოფხიზნებს. და შაშანთან შედარებით წელს თუ გაიზარდა ინტერესი? კი, მე გითხრათ, რომ წელს ვიჩვენე მოსწავლეების ჩაება პროექტში, თუმცა მე ვარები ფარგლების გამოცემაში და დაახლოებით 30% უკვე ამ ინფორმაციას სამშობლოში. და როგორ ხდება ამ ინფორმაციის გავრცელება აქციების შესახებ? ამისთვის რეკომენდაცია სხვადასხვა ზონის აკეთეს სამფაერი. ქალაქის ფარგლებში მოსწავლეები ხელმძღვანელები სოციალური ორგანიზაციაში. დიდი მადლობა. ბატონო გოჩა, ჩემთვის ცნობილია, რომ წელს გაიხსნა ურეხის ღამის თავშესაფარი. და რამდენ ადამიანზე გადაესწრებოდნენ თავშესაფარში ადგილები და რეალურად რამდენი ადამიანი იმყოფება? პირველად მოგესალმები ინტერნეტის სივრცის მაყურებელს, როცა დღევანდელზე გარდაგვებას და მე მინდა მოგახსენოთ სანამ მუშაობთ საკითხზე გადავიდე, რომ მიმდინარე პერიოდში და მიმდინარე წელს მთელ საქართველოში კონკრეტულად აჭარის რეგიონში ძალიან ცუდი კლიმატური პირობები და მძიმე ზამთარი იყო, მოგეხსენებათ დიდი ნალექი, თოვლის სახე და ღამის ყინვები. მოგეხსენებათ, რომ გავაისახებენ 2012 წლის აგვისტო-სექტემბრის პერიოდში საქართველოს სკოლების მართვის სააგენტომ გადმოცა მერიას ყოფილი ბავშვთა სახლის შენობა, რომელიც აუცილებლობაში მოითხოვს მიმდინარე პერიოდში ნაწილი მისი შენობის რეკონსტრუქციას. მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ დადგა ცივი ზამთარი და არის ის ადამიანები, რომლებიც ძალიან უსახლკარო და რომლის მოთავსებაც აუცილებელი იყო თბილ და მყუდრო გარემოში, იქნა მერიის მიერ ორგანიზებული საყოფილ ბავშვთა სახლის შენობაში, ურების დასახლებაში ღამის თავშესაფარი, სადაც ფუნქციონირებს დაახლოებით 10 დღეა, კედელი მოწყობილია და შეიძლება მომსახურება გაუწიოს 30-დან 40-მდე ბენეფიციარს. ღამის აღშამი დასუფთავების საშუალება ეძლევათ და თბილ მყუდრო გარემოში უყოფა ინფორმაციის მიღება თუ ამის საშუალება და სურვილი ექნება თავად ბენეფიციარს. წელი ღამის განმავლობაში იქნება ღამის თავშესაფარში და შემდეგ 10-დან 11 საათიდან მის სურვილისამებრ დატოვებთ თავშესაფარს. განმეორებით შემთხვევაში მომართვისას უკვე არ იქნება საჭირო საფათულო ეკიპაჟით წარმოქმნა ან სხვა სამსახურების მიერ, მათ შეიძლება თავად მოგვართოს და მიმართოს ღამის თავშესაფარს. ბათუმის მერიამ გამოყო სამი ხელშეკრულებით გაუფორმა სამ თანამშრომლად, გამოყო ხელფასი და სადღეგმო თამაშ რეჟიმში ემსახურებიან ღამის თავშესაფარს.
შემდგომში მე მინდა მოვახსენო მაყურებელს, რომ მთლიანობაში ქალაქ მერიას დაგეგმილი აქვს ორგანიზება გააკეთოს ამ ყოფილ ბავშვთა სახლის შენობაში სამანეო ტიპის სახლი, სადაც დაკმაყოფილდება დროებით საცხოვრებლით 30-მდე ოჯახი, რომლებიც გარკვეული პირობების გამო ხანძრით ან სტიქით დაზარალებული დაკარგავს საცხოვრებელ ფარს, ან მიუსადეგი იქნება ცხოვრებისათვის და გარდა ამისა გათვლილი გვაქვს 80 ბენეფიციარზე ღამის თავშესაფარი. ჩვენ ურთიერთობა გვქონდა შვეიცარიის წარმომადგენლობასთან, არქიტექტორებთან, ინჟინერებთან, გადაეცა მათ შენობის კონსტრუქციის მდგრადობა ადგილობრივი თვითმმართველობის სპეციალისტების მიერ. მომავალი წლიდან თბილისის სახელმწიფო ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები, ილიას უნივერსიტეტის სტუდენტები და აგრეთვე დაგეგმილია ბათუმის ხელოვნების სტუდენტები შესაბამისი რა თქმა უნდა სპეციალობებით და აგრეთვე შვეიცარიული ერთობლივი სტუდენტები შეიმუშავებენ რამოდენიმე პროექტს. უსასყიდლოდ ეს პროექტი, გამარჯვებული პროექტი იქნება რა თქმა უნდა ჩატარდება პროექტების კონკურსიდან, გამარჯვებული პროექტის მიხედვით შემდეგ ჩამოყალიბებით და დაიწყება ამ სახლის რეკონსტრუქცია, სადღაც ზაფხულის პერიოდში. ამ ეტაპზე მე მოგახსენებ კიდევ ერთხელ, განთავსებულია და ორგანიზებულია ღამის თავშესაფარი, რომელიც საშუალებას მისცემს მთელი ზამთრის პერიოდში ღამის საათებში მოთავსდეს 30-დან 40-მდე ბენეფიციარი. და რა კრიტერიუმების კრიტერიუმი, უმთავრესი კრიტერიუმია ის, რომ ღამის პერიოდში ადამიანი არ უნდა იყოს გარეთ და არ უნდა მოიხმოს და არ უნდა შეელახოს მას ჯანმრთელობა და ვისაც ეს პირობები არ აქვს და მომართავს რა თქმა უნდა გაფრთხილებულია საპატრულო ეკიპაჟები, შეუძლიათ მერიის ხელქაზე დაარეკონ, სასწრაფო მანქანებიც მობილიზებული ამ შემთხვევაში და მე მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში მოყვანილი და ასაკის შეზღუდვა არ იქნება ამ შემთხვევაში, ვინაიდან თუ ჭირდება ადამიანს ღამის გათევა, ვისაც სახლი კარი არ გააჩნია, რა თქმა უნდა ჩვენ გავუწევთ ახლა. სამჯერ მე ვიყავი გაგურეხი თავშესაფარში და ეს თითქმის სერიალი იყო. შემიძლია ჯანმრთელობისა სწორად ინფორმირებულები არიან ადამიანები ამ თავშესაფრის შესახებ. და როგორ ფიქრობ, რატო არიან ადამიანები ღამის გასათევად? არაფერ ჩვეულებრივი მოხალხეებია, რომ საპატრულო ეკიპაჟიც კი იყო, არაინფორმირებული იყო. ჩვენ მქონდა ასეთი შემთხვევა, რომ საპატრულო ეკიპაჟი გამოიძახებ გადასაყვანად ნორმალურს ქუჩაში სკოლის. რა თქმა უნდა, კონტროლი ეცემოდა პრობლემები გადაყვანასთან დაკავშირებით სკოლის სოფლის გაბონებაზე გონია კარტას თავშესაფარი, სადაც ღამის გასათევი ანალოგიური ტიპის თავშესაფარი ისიც. უბრალოდ გაღებულობენ ნაცნობ მდგომარეობაში ადამიანებს და ორზე პიროვნება გადაყვანას ჩემი აზრით საპატრულო ეკიპაჟი მიდის ისეთ რაღაცას ვერაფერს, ვიდრე დაითანხმოს რომლის გადაყვანას. და ყველა იქნება უარს საპატრულო ეკიპაჟის ის დაახლოებით 10 დღე ხოლმე გასწინდა. ბენეფიციარი ყავდა ამათთვის განმავლობაში. 10 დღის განმავლობაში ხომ მე ბოლო წინა 2 დღის ინფორმაციას ვერ მოგახსენებ, მაგრამ 10-მდე ბენეფიციარი უკვე სახლობდა ღამის თავშესაფარში ამ 10 დღის განმავლობაში. პირველ დღეს და პირველი 2-3 დღე მომართვიანება რა თქმა უნდა ნაკლები იყო 1-2 ბენეფიციარი და შემდეგ ღამის განმავლობაში 7-8 ბენეფიციარი დაფიქსირდა 2 თვის უკვე. და გასათევი ადგილის გარდა უზრუნველყოფენ თუ არა საკვებითა და საჭიროების შემთხვევაში მედიკამენტებითაც. ახლა მოგახსენებთ, აქ ღამის თავშესაფარის მოქმედება იწყება რა თქმა უნდა ღამის საათებში 8 საათიდან 7-8 საათიდან და რა თქმა უნდა საღამოს ვახშამი ცხელი ჩაი, კარაკი, პური და ნამსხვრები უზრუნველყოფილია რა თქმა უნდა ბენეფიციარი. აგრეთვე შეუძლია მას მოიწეს რიგოსთავი არის ამისთვის სამ პლანზები და მოისვენო შეუძლია მიიღოს ინფორმაცია ამის საშუალებაც არის საერთო დარბაზიანი და თუ მოსვენება უნდა რა თქმა უნდა არის საშუალებაც რომ მოისვენოს თბილ ოთახში.
და როგორც მე გავიქრა ღამის თავშესაფრის გარდა კიდევ მომავალში გეგმება დღე-ღამის თავშესაფრის გახსნა, დიახ? დღე-ღამის თავშესაფარი ქალაქ ბათუმის მერის ერთ-ერთი მიზნობრივი პროგრამაა, რომელიც უკვე ხორციელდება 7-8 წლის განმავლობაში და ემსახურება 115 ბენეფიციარს. ის მდებარეობს მინოშვილის ქუჩაზე და სადღეღამისო მოვლა პატრონობა ხორციელდება, აქედან მე შემიძლია ვთქვა, რომ 40% იმ ბენეფიციართა მობინადრეთ არის ძალიან მძიმე მოსავლე მდგომარეობაში, რომლებსაც საკვების მითანაც ადგილზე ჭირდებათ დასუფთავება, მოწესრიგება და მოვლა პატრონობა. პროგრამა ითვალისწინებს სამჯერად კვებას, სამედიცინო დახმარებას და რა თქმა უნდა უზრუნველყოფილია ყველა იმ საგიგიენური საშუალებებით, პამპერსებით, სამკურნალო პრეპარატებით და შესაბამისი მედპერსონალით და მეთვალყურე პერსონალით, შემოწყალების დები, ექიმები და ექიმები მორიგეობები. ადგილზევე არის სატრაპეზო, რომელიც მთელი დღის განმავლობაში მოქმედებს და სარდება საკვები 115 ბენეფიციარს მოვინადეს. ამ თავშესაფრის შესახებ ჩვენთვის ცნობილია, თუმცა უსახლკაროდ ერწყმის უფრო და უფრო იზრდება და კიდევ ერთი სადღეღამისო თავშესაფრის გახსნის გეგმა არ არის ჯერჯერობით. მე როგორც მოგახსენეთ, სამომავლო დაგეგმილია, პრობლემები არის მრავალფეროვანი, არის ადამიანები, რომლებიც საცხოვრებელი ფართის დეფიციტს როგორც ერთეულები განიცდიან, ასევე ოჯახებით და ამიტომ ამ ეტაპზე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ქალაქ ბათუმის მერიამ შეხიდება გაეცემა იმ ოჯახებისთვის, ვისაც საკარი არ აქვს და შევასახლოს სამანევლო სოციალური საცხოვრებელ სახლში. გარდა ამისა, აქვე იქნება ორგანიზებული ღამის თავშესაფარი. შესაძლებელი იქნება სამომავლო ეს დაგეგმილი, ეს არის პროექტი, სამომავლო პროექტი და შესაძლებელი იქნება შეიძლება იქ განაწილდეს მოვლა პატრონობა სადღეღამისო, შეიძლება განაწილდეს ნაწილი იქნეს დაუშვათ სადღეღამისო და იყოს მხოლოდ ღამის თავშესაფარი. ნახოთ როგორ მოგწევთ პროექტი და პროექტება შემდგომში მომავალში იმის გამიხედვით აიღება ეს პროგრამა. და აქამდე რატო ვერ მოხერხდა ურეხის თავშესაფრის გახსნა? მოგეხსენებათ, რომ ურეხის ბავშვთა სახლში საქართველოს ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო ახორციელებდა ბავშვთა მოვლისა და ჟურნალობის პროგრამას და უზუფრუქტის წესით ქონდა მას გადაცემული საქართველოს ქონების მართვის სააგენტოს მიერ ურეხის ბავშვთა სახლი. ურეხის ბავშვთა სახლი გადმოეცა ქალაქ ბათუმის მერიას სარგებლობაში და როგორც ასეთი ქონებაში 2013 წლის აგვისტო-სექტემბრის პერიოდში. რა თქმა უნდა, ამ გადმოცემის დრო აუცილებლად გაიარა გარკვეული პროცედურები და იმიტომ გაიწელა დროში ეს 2013 წლის სექტემბრამდე. და ამის შემდეგ, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ გვქონდა ურთიერთობა შვეიცარიის წარმომადგენლებთან, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი და ახლა მომავალი წლიდან ახალი წლიდან გეგმება რამოდენიმე პროექტის შექმნა და ყველაზე საუკეთესო გამარჯვებული კონკურსი პროექტი მიხედვით გახორციელდება უკვე ეს პროგრამა. დასაგებია. ედო, 10 მომენტი რა ადამიანები გაღამეს გარეთ დგანდნენ? კი, არის პიროვნები, რომელიც ქუჩაში ცხოვრობს, ერთ-ერთი დეზესუმენზე. იქნება ის პიროვნება, რომელიც პატრონს გაწასყალა, თვითონ დავიდა, რომ მეორე დღეს გამოდი ვიღაც ხელდებით, აპოვეო საწუხაროდ მეორე დღეს გარდაუდა. და ხშირად ეკონტაქტებით თუ არა იმ ადამიანებს, ვისაც ეხმარება გადაცემის საშუალებით? კი, უმეტესად ეკონტაქტებით იმ ადამიანებს, ვინც აიტეს თავისუფლის ცხოვრობს, ახლა გააჩნიათ ტელეფონი, შეიძლება დაეკონტაქტოთ ამის კონკრეტული მისამართს ვიცით, რატომ აქციის პირობებში არა, აქციის გარედაც და ვკითხულობთ მდგომარეობას, თუ რა ვთქვა და ის თამაშია. დასაგებია, მადლობა. ბატონო გოჩა, გაქვთ თუ არა გეგმაში ღამის თავშესაფრის ბინადრების დასაქმება? ანუ არის თუ არა მათთვის მუშაობის საშუალება რომელიმე სფეროში? რადგან ცნობილია, რომ ისინი თავშესაფარში მხოლოდ ღამე მიდიან და დღეს უთვისტომოდ გარეთ ქუჩაში ატარებენ. ეხლა დასაქმების საკითხი მოგეხსენებათ ცოტა რთული თემა, იმიტომ რომ ამის
უნდა იყოს შესაბამისი სტრუქტურები და სამუშაო ადგილები, სადაც და ბენეფიციარებსაც უნდა რა თქმა უნდა თავად გააჩნდეს შესაბამისი სპეციალობები, რაღაც გარკვეულწილად. აქ ამ ასაკის უმეტესად ისეთი ასაკის ბენეფიციარები მოდიან, რომელიც უკვე ასაკში არიან, რა თქმა უნდა, 60 წელს გადაცილებული მოხუცები და ახალგაზრდებთან დაკავშირებით თუ გააჩნდებათ რაღაც გარკვეული სტატუსი, გადამზადების არის კურსები, სადაც შეუძლია ქალაქ-ბათუმის მერია ახორციელებს შესაბამის პროგრამას, სადაც შეუძლია გაიაროს სამთვიანი გადამზადების კურსები და დასაქმდნენ და შემდეგ ეს სასწავლებელი დაეხმარება მათ, რა თქმა უნდა, ორგანიზაციებთან ვისთანაც აქვს ურთიერთობა დასაქმების პროცესი განახორციელება. მაგრამ საქმე იმაშია, რომ უმეტესი ამ ადამიანებისა არიან საპენსიო ასაკის და მათი დასაქმების პრობლემა იქ. დაინიშნება თუ რა სპეციალურობა თუ რა ისინი? რა თქმა უნდა, ახლა ყველა ვინც არის საქართველოს მოქალაქე და არიან აქვთ შესაბამისი პირადობის მოთხოვები საპენსიო კანონის მიხედვით, რომელიც მოქმედებს საქართველოში, თითოეულ მათგანს ასაკის მიხედვით და ჯანმრთელობის მიხედვით ენიშნება პენსია. და თუ არის საქართველოს მოქალაქე? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქნება გარკვეული პრობლემები და პირადობის მოწყობის გარეშე არ ხდება პენსიის გაცემა და არც ერთი სუბსიდიების და არც დახმარების გაცემა δεν აუცილებელია პიროვნების იდენტიფიცირება ამისთვის პირველში პირადობის მოწყობის საკითხის მოგვარება. ასევე შემეს რა პრობლემები არსებობს მას კონკრეტულად ამ ადამიანებთან დაკავშირებით? რატომ როგორ ისინი ვარ თავშესაფარში მისვლას? რატომ გვინდა იხარ კიდევ ერთხელ რომ კარტას თავშესაფარში მოსვლაში სადაც ბავშვები აქვს დასაწყისში და ის პიროვნების მე არ წავყვა მოდიოს აფიცონა რომ ვიყავი სული და სამი ვიყავი არ შემიშვა სული წყო და ყველაფერიც ცოტა არის კუჩაში შეცაც ხოლო ფსიქოლოგიური სპონდილი და სპონდილი ვიდეოჭირდება ხოლმე და ვიდიხარ და იმ თავისუფალ სწავლობთ არა მას კითხავდა ყოველთვის არ იქნება დამოკიდებული პასუხი. ერთი კითხავს თუ საქართველოს დაინტერეს ის რომ კუჩაში ხალხი დაიყიდოს ფიზიკა ძალიან ცივა ამის თავისუფალი არ და ის დიდი პრობლემა იქნება თუ თავისუფალი ისედაც დაიტოვოს ხალხს. ახლა მოგეცემათ წესი არის გითხარით რომ პროგრამა გაითვალისწინა და სადღეღამისო სტაციონარი ამ ეტაპზე არსებობს 115 ბენეფიციარზე. ყველაზე მძიმე იმ კონტინგენტზე, რომელსაც აუცილებლად საჭიროება ღამის სადღეღამისო მოვლა-პატრონობა და ეს ადამიანები, რომლებიც რომ ახლა სადღეღამისო მოვლა-პატრონობა არის საჭიროება, შეუძლიათ ღამე გააქიონ აქა და მომსახურება ის სერვისი, რაც არის ღამის თავშესაფრის პროექტში შეუძლია მით სარგებლობენ. თუ ახლა ჯანმრთელობის პრობლემა იქნება რაღაცა და ვერ ივლიან და აუცილებლად უნარობა ესაჭიროება, ამ შემთხვევაში იქნებიან გადაყვანილი შესაბამის სამკურნალო დაწესებულებებში. ამის თავშესაფარში რამე სამინისტრო ხმარება ფსიქოლოგიური დახმარება მიმდინარეობს. ამ ეტაპზე ახლა მოგახსენეთ, რომ ეს პროგრამა ითვალისწინებს იმ ადამიანების ღამით მოთავსებას და რომ თავი შეაფარონ სიცივეს და გადაეჩინონ თავი. ამ ეტაპზე ამას ითვალისწინებს და იქ მოვლა-პატრონობა არის იმ თვალსაზრისით, რომ შეუძლია მიიღონ საკვები და რა თქმა უნდა დახმარების საშუალება თუ სამედიცინო დაჭირდება, რა თქმა უნდა გაეწევათ სასწრაფო დახმარების მიერ იქნება გადაყვანილი თუ ამას მოითხოვთ, რა თქმა უნდა სიტუაცია და ფსიქოლოგი ასეთი რამე ეს არ იყო გათვალისწინებული, იმიტომ რომ პროგრამა და ეს ორგანიზება ამის თავშესაფრის მოხდა ფორს-მაჟორულ სიტუაციაში. გაცნობილია თუ რა თქვენთვის ზუსტი სტატისტიკური მაჩვენებელი ბათუმში მყოფ სამყარო ადამიანთა რაოდენობის შესახებ? ზუსტად ასე რომ ვთქვათ, რომ ასეთი სტატისტიკა არსებობდეს, მე რომ გითხრათ ახლა არ არის, მაგრამ
ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ მოვართავთ დაახლოებით 15-20-მდე განცხადება არის შემოდის, რომელიც ეტაპობრივად ყოფილდება საზღვარგარეთო სტაციონარებში და სტაციონარში და როგორც ასეთი ზუსტი სტატისტიკა ამის ნამდვილად გამიჭირდება თქვა. ეს საზღვარგარეთო ლიმიტში თავისუფალია. მაგრამ სწორედ ასეთი სიტუაცია როცა ყავდა მეგრელადოდი რომელიც დამინავებას მიდევდა სამწუხაროდ სოციალური სტატუსი მოითხოვეს. სოციალური სტატუსი გაითხოვენ, მაგ ბებიაზე თქვენ მგონია ბებიაზე ამოთ რომელსაც 5 შვილის დედა იყო. 7 შვილი და ეხლა იქ ადამიანები არიან ისეთები რომლებსაც არ შვილი, არ ძილი და არის უმეტესობა მათგანი ფაქტურად დიახ სივრცის ქვეშ და ეხლა მაბატეს მაგრამ 7 შვილის ქონე დედას თითო დღე რო გაათენოს თითო შვილი მაგრამ ციტიროს არ პატრონოს არც ერთი იმიტომ გააჩინა 7 შვილი დედამ რომ უნდა ეპატრონოს ერთ-ერთმა მას ხომ ეთანხმები თამაში როგორც აი ადამიანური თვალსაზრისიდან გამომდინარე და თან კიდე ეს ქალბატონი არ იყო ადგილობრივი მაცხოვრებლები, ეს იყო შვახევის რაიონის მაცხოვრებლები. ამიტომ ახლა თავისი პრობლემები ნაწილობრივად ადგილობრივმა თვითმმართველობებმა უნდა გადაწყვიტონ, როცა ასეთი პრობლემები ექნება ბათუმში იწრის ყველა ეს პრობლემები თავად, ამიტომ შესაძლებელია რომ უზომო არც ბიუჯეტია და არც პროგრამაა და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენი რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებმა შემდგომში უნდა გაითვალისწინონ პროგრამები რომ რამოდენიმე დაუშვათ 5-დან 10-მდე ადამიანი გააკეთონ თავშესაფრები თავისი ბიუჯეტიდან უზრუნველყონ ისინი თავის მუნიციპალიტეტებში. ის პრობლემა რომ ამ ქალბატონთან დაკავშირებით ინფორმაციას ჩვენ სრულყოფილად ვუყურებთ და არანაირი პროგრამულ თვალსაზრისით ვერ ვათავსებთ ამ ადამიანს. ადგილობრივიც არ იყო და ამ 7 ბათუმელი არ არის, მაგრამ ახლა გასაგებია კი ბათუმელი არ არის. შეიძლება ახლა უმეტესობა ბათუმელი არ არის, მაგრამ დიდხანს რო ცხოვრობს აქა, იმათ თუ გასათები არ აქვს და რა თქმა უნდა მძიმე მდგომარეობაში ჩვენ ამას ვაწესრიგებთ ამ სიტუაციას, მაგრამ აქ არის რამოდენიმე ფაქტორი ახლა იქ დაინტერესებული პიროვნება გასაგებია ჩვენი მეგობარი არის, მაგრამ შვილებიც და ახლობლებიც უნდა იყოს და რა თქმა უნდა დაინტერესებული რომ ასეთი ადამიანი პრობლემა ამის თავშესაფრის პრობლემა ასეთ ადამიანს არ უნდა შეექმნა. ბატონ გოჩა, მე მაინტერესებს სამ დაარსებოდა ურეხის ხანის თავშესაფარი. როგორ ეხმარებოდით მიუსაფარ ადამიანებს? ხო გითხარით, არა ეს პრობლემა რა დიდი ხანია არის ჩვენს ქალაქში და ეს პრობლემა არა მარტო ჩვენს ქალაქს აწუხებს, არამედ დიდი სახელმწიფოების დიდ ქალაქებს და ამერიკაში მაგალითად 3 მილიონამდე 3 მილიონ ნახევარი მიუსაფარია და ის იქაც ვეწყდება ეს საჭიროების სახით პრობლემები, რომელიც აუცილებელია მათთვის. ბათუმის მერია ყოველთვის აქცევდა მიუსაფარ ადამიანებს ყურადღებას და მაქსიმალურად ვინც საჭიროება დროებით ღამის გათევა და მოთავსება ჩვენ ყოველთვის პრობლემას არ ვუქმნით. რა თქმა უნდა ხელს ვიწვევდა აგრეთვე კარიტასის ღამის თავშესაფარი. რამოდენიმე წელია ხელვაჩაურის დასახლებაში მოქმედებს პენსიონერთა დღის სოციალური სახლი, რომელსაც ხელს უწყობს ქალაქ ბათუმის მერია, ეხმარება კომუნალურ გადასახლებებში საყოფას ცხოვრებოდოს აუცილებელი ყოველდღიური მოხმარების ნივთების შეძენაში და ასე რომ მეთქაშად პრობლემა რა თქმა უნდა ვერ გადასწრება და ეტაპობრივად ამის პრობლემა რა თქმა უნდა ხდება და მე მოგახსენებთ რომ ეს გათვალისწინებით რომ გასულ წელს ეს პრობლემა ნამდვილად არსებობდა ამის გათვალისწინებით რაღაც იყო ხარბეზები რა თქმა უნდა წელს ჩვენ გავითვალისწინეთ ესა და ორგანიზება გავაკეთეთ ღამის თავშესაფარს. შემდგომში პროექტის შემუშავების შემდგომში ამ როგორც გითხარით იქნება მუდმივი მოქმედი სამანუელო სახლი
30 ოჯახზე და აგრეთვე 80 ბენეფიციარზე მუდმივი მოქმედი ხამის თავშესაფარი იქნება დათვალიერებული. დასაგები. და ედო გაქვთ თვალში რამდენი მხარდამჭერა ბათუმის მერიისა და ან ჯიბლაძის სამონიტრო სახლიდან. ასეთთან დაკავშირებით. დიახ, გამიგოჩა ბათუმის ვიცე-მერი კონტროლერია დათვალიერების და სამსახურის ფილში შეიძლება. შეჩაღება სამუშაო და ხალხი შეხვდება და დამოკარებას სტუდენტი დამოკარება კონკრეტულად მერი. სამაროვოთ ავტობუსის გრუპს ან რაიონის გასაცდელის გადასაზრდად. და საბოლოო შამილად ეფექტურია თქვენი აქციები. რა თქმა უნდა, ჩვენ აბსოლუტურად 100% ყველას მოვიხმარებთ, მაგრამ ჩვენ ვიც მომართა დასახმარებლად, ვისაც გაგვაჩნია ინფორმაცია, უცებად ყველას მოვიხმარებთ ჩვენი ბაზა იქიდან გამომდინარეობს ბიბლიოთეკის ინფორმაციას. ეს არის უბრალოდ მოვიხმარება ბაზის შედგენაში შეტანილობა. გრუპები ვეცადები მოვიხმარება საფინანსში. თავისუფალ გაჩნია ინფორმაცია, დაკავშირებით ვინია სიტუაციაში არის მივალთ და იმედია დავახმარებ. ერთ მეყოლებელს აქვს კითხვა. მაინტერესებს რომ ის იქნება ბათუმის მუდმივი თავშესაფარი, ანუ კონკრეტული თარიღი. მოგახსენებთ, რომ 2014 წლიდან შემუშავდება რამოდენიმე პროექტი, ჩატარდება ამის კონკურსი და 2014 წლის ზაფხულში უკვე დაიწყება პროექტის მიხედვით ამის თავშესაფრის რეკონსტრუქცია და ამოქმედება რამოდენიმე თვეში. დასაგები. და ბატონო გოჩა თქვენთან ბოლო კითხვა, ანუ საქველმოქმედო ფონდის კადრების უსახლკართა ღამის თავშესაფრის მენეჯერმა ბატონ თამაზ მღერბლიშვილმა განაცხადა, რომ მთავრობა ზოგადად მინიმალურ ყურადღებას უთმობს უსახლკარო ადამიანებს, ხოლო სპონსორებისა და შემოწირულობების შედეგად მიღებული თანხა სრულყოფილად ვერ ფარავს თავშესაფრის გადასახდელად. უსახლკაროთა რიცხვი კი სულ უფრო და უფრო იზრდება. აგრეთვე ამავე აზრს ითვალისწინებენ მიღება თავშესაფრის ბინადრებს. რა შემიძლია თქვენ ამ ხალხის მიგესაცემად? რაც შეიძლება ქალაქ ბათუმის მერია სოციალური პროგრამების ფარგლებში მაქსიმალურ საკეთებს იმისათვის, რომ ეს პრობლემები იქნეს გადაჭრილი, როგორც რამოდენიმე მიმართულებით. ერთ-ერთი პირველესი და უდიდესი პროექტია, რომელიც ემსახურება 15 ბენეფიციარს, არის ეს პროექტი განხორციელდება მომავალი წლიდან ღამის თავშესაფარი და სამანევრო სახლი და რა თქმა უნდა ხელშეწყობა აქვს წითელი ჯვრის მიერ ორგანიზებულ სოციალურ სახლს გოჩაის დასახლებაში ამჟამად ბათუმის ტერიტორიაზე მყოფ სოციალურ სახლს. და ჩვენ მაქსიმალურად ჩვენი პროგრამები, სოციალური დახმარების პროგრამები, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ხელშეწყობას უწევს ყველა იმუნზეო ადამიანს, ვისაც აქვს დაბალი სარეიტინგო ფულები, სოციალურად გაუცველებს ეძლევათ შეღავათებია, კომუნალურ შეღავათებია, გაზიფიცირების პროგრამა მოქმედებს, შეღავათიანი მსავრობა შეუძლიათ სამოქალაქო ტრანსპორტში განახორციელონ, გვაქვს უფასოების ობიექტები, სადაც ყოველდღურად იკვებება 2100 სოციალურად გაუცვლელი ბენეფიციარი და ეს ყველა პროგრამა მიმართულია, რა თქმა უნდა, იმ სოციალური სფეროსკენ, რომელსაც ერთობის ჩრდილო მერიიდან და სახელმწიფოდან დახმარება. დიდი მადლობა. მაშასე თქვენი გადაცემა დასასრულს მიაღწევთ და მე მინდა მადლობა გადაახედოთ ჩვენს მოსწავლეებისთვის. მომავალ შაბათს